მოკლედ მოგესალმებით, მეგობრებო. ესე იგი, ბევრს აინტერესებდა ფანდრის განხილვა. როგორ ანათებს, როგორი ტოჩკა აქვს, როგორი ეფექტი აქვს და ასე შემდეგ. ეხა ვეცდები მინიმალურად. არა მაქვს ეხა ისეთი პირობები, აგერ კრუკში განათებულია თითქმის პერიმეტრი და არ არის ესეთი ჩამუქებული ადგილი, ესე რომ ვთქვათ, რომ მთლიანი შესაძლებლობები გამოაჩინოს ამ ფანარმა. ანუ პლუს ამას ვიტყვი, რომ ფანარს არ აქვს ის მუხტი მიღებული, ანუ არ არის დამუხტული. ეს როგორც კი გამოვიდა ქარხნიდან, აქ ისეთი, ანუ ქართულად დამუხტულია, ესე რომ ვთქვათ, სატენზე არ მქონია შეერთებული არასდროს. ცოტა განათებულში მიწევს განათება, მაგრამ ვეცდები, რომ დაგანახოთ რამოდენიმე შესაძლებლობა ამ ფანარის. Ну, ძალიან ბევრმა მომწერა და ძალიან ბევრმა თხოვა, რომ გადაიღეო, როგორი განათება აქვს და ასე შემდეგ. ეს არის პირველ რიგში დალნი რეჟიმი, სა ბლიჟნი რეჟიმი. ესა დაბალი შუქის განათება, აი რამე რო გამოიყენოთ ის. აი დაახლოებით ახლა მე ვდგავარ შენობასთან. 40-50 მეტრი იქნება დაახლოებით მანძილი ამ შენობასთან. აი შევაფასოთ, როგორი ტოჩკა აქვს. აი როგორი ტოჩკა აქვს, შევაფასოთ. ეხლა არ მინდა რომ დიდი ხანი გადავიღო, რომ ვინემ რამე სხვანაირად იფიქროს. ეხლა ვეცდები ცოტა მინდორში განათებული ტოჩკა გავაკეთო. როგორი ტოჩკაც აქვს. აი ეხლა დაახლოებით ვანათებ იგივე მანძილზე 40-50 მეტრში. აი რა ვიცი, ცოტა კიდე შორს გავიხედოთ. აი ეს უკვე რა ვიცი, ეგეთ პარნიკებია. ძალიან დიდი მანძილია. აი ეს 30 მეტრია მეორე შენობა. შვენიერი ტოჩკა აქვს. პლუს ამას რო ცოტა წვიმაა და დამისველი, ანუ შუშა ფანრის და შეიძლება კიდე ამან ეფექტი დაკარგოს. კიდევ და კიდევ ვიმეორებ, მეგობრებო, ეს არ არის დატენილი სრულად ეს ფანარი. და ვერ წარმოაჩენს თავის შესაძლებლობებს ბოლომდე. ამორიც ხულია, იმიტომ რომ ამან უნდა მიიღოს ქარხნული განათება. ქარხნული დატენა ბოდიში. აი, არც ტოჩკას, აი ეხა ვანათებ დაახლოებით 60-70 მეტრი. რა ვიცი. იდეალური ტოჩკა. აი ეს არის 20-30 მეტრი, აი. მე მგონი თუ ტურასაც მივანათეთ აგერ თუ არც. კარგი, მოკლედ ეს იყო და ეს. დანარჩენ თუ იმეს რამე დაგაინტერესებთ ფანრის შესახებ. ეს არის ledex-ის ფირმის ფანარი. არ არის რაღაცა ნაგავი ფირმის, ესე რომ ვთქვათ, 17 ცალი მაქვს გაგიდული. მე-18 გავაგზავნი ერთ კაი კაცთან კიდე ფოსტით. დამჩა 2 ცალი ვიჯებო. ამჟამინდელი ფასი ამ ფანარის არის 65 ლარი. სავარაუდოდ, როცა მივიღებ ახალ პარტიას, ფასი იქნება 80 ლარამდე, იმიტომ რომ თვითონ მონწოდებლებმაც გააძვირეს მოთხოვნიდან გამომდინარე. აბა, კარგად იყავით.